გამარჯობა მეგობრებო, დაგიბრუნდით შემდეგი ვიდეოთი და დღეს 24 საათის განმავლობაში ვიქნები სანტა კლაუსი. ჩემი YouTube არხის სახელით გამოვყოფ 1000 ლარს და დაურიგებ მოხუც პაპა-ბებიებს. მოკლედ, მათ, ვისაც ეს ყველაზე მეტად ჭირდებათ რა. და ასევე წერილები, რომელიც მე და ჩემმა მეგობარმა, ამ შემთხვევაში ოპერატორმა თიკამ ერთად დავწერეთ, და წერია ძალიან თბილი და საყვარელი სიტყვები რა. ძალიან მაინტერესებს ის ემოციები, აი რა ემოციებს გამოიწვევს მოკლედ ამ წერილების წაკითხვა. იმედია ყველაფერს გადავიღებ და ამ ყველაფერს თქვენ გაჩვენებთ. ვეცდები რომ პოზიტიური დღე შევქმნა, იმიტომ რომ ქალაქში სამწუხაროდ ისედაც ბევრი ნეგატივი არის განვითარებული მოვლენებიდან გამომდინარე და ეს იყო ერთ-ერთი მიზეზი, რის გამოც არ ვდებდი აქამდე ვიდეოს რა. ასე რომ დღეს 31 დეკემბერია, ჯერ სადაც დავიბადე და სადაც გავიზარდე, რუსთავში დავარიგებ უგემრიელეს შოკოლადებს, რომელიც გამოგვიგზავნა შოკოარტმა. აი ეხა გაჩვენებთ. აი ესეთი ულამაზი ულამაზი. ესეთი ულამაზესი და უგემრიელესი უკვე გავსინჯე მეგობრებო, ერთი ცალი ეხა მეც ხო უნდა გამესინჯა. ასეთი ულამაზესი და უგემრიელესი შოკოლადებით მოგვამარაგა კომპანია შოკოარტმა, რომელიც უგემრიელეს რაღაცეებს აკეთებს ასევე ჩემს ჩაცმულობაზე და აი კონკრეტულად ამ გუდაზე ზრუნავ კომპანია MyDay, რომელსაც აქვს კოსტუმები, სხვადასხვა საახალწლო თუ სხვა დღესასწაულებთან დაკავშირებული აქსესუარები და საინტერესო ნივთები. ამ სპონსორების ლინკები აუცილებლად აღწერაში იქნება, შეგიძლიათ გადახვიდეთ მეგობრებო და თქვენთვის სასურველი შოკოლადები ან ნივთები შეარჩიოთ და შეუკვეთოთ. მადლობა მათ დღევანდელი დღის სპონსორებისათვის და იმისათვის, რომ ერთად გაულამაზებთ ძალიან ბევრ ადამიანს დღეს. რა თქმა უნდა, აი ამ მოტოს ძალიან ბევრი ელოდით და ეს მოტო უკვე დასრულდა. უკვე შეგვიძლია რომ გადავქოქოთ და წავიდეთ და ფაქტობრივად გაერთიანდება მოტოს ვიდეოც, თან მოგიყვებით რაღაცეებს, თან წავალ და ხალხსაც გავახარებთ რა. ასე რომ ეხლა გავიკეთოთ ჩაფხუტი და წავიდეთ რუსთავისკენ. რუსთავისკენ? რუსთავში ვართ. წავიდეთ და რუსთავში დავარიგოთ. A few minutes later. რა გინდა 15 ლარი არის. უკვე თემა. უგემრიელესი შოკოლადია. აა, მადლობა ძმაო, გაიხარე. ჩემთვის. ძალიან გემრიელია. რომელი ბარათი? თიბისით გადავიხდი. რა გინდა? მეც მიხეილი. იაშვიბი. როგორ ხარ? კარგი. ამოშ. როგორ ხარ? მოიცა შოკოლადებს ვარიგებ, ძმაო. ეგრე კი არ არის. ძალიან გემრიელი შოკოლადები. YouTube-ზე იქნებით რა. პრობლემა ხო არ არის? მუსტანგი? ყველაფერი კარგად არის. ჯიგრები ხართ. ფეიქ თოვლის ბაბუ არ გეგონო. ჯიგარი. მარციპანი ქვია ხო? მადლობა. თოვლის ბაბუა გულს გვიხარებს რა. მარტო ვიზე ნაკლებები ვარ ჩვენ. აა ჯიგარი ხარ ჩავტი. შენ ეხლა რომელი გინდა? თეთრი, შავი? იასნია შავი. შავი, აუ ეხლა უნდა მაძებნინო. მეგონა თეთრით ყოდი ძმაო. ყოდი თეთრი მოდი. კაი საქმეს აკეთებ. ჯიგარი ხარ, გენაცვლე. აგრე. წავედით. აუ რა მაგარია. აქ არის ხოლმე კიდე ერთი კაცი, რომელიც ბურბუშევას და რაღაცეებს ყიდის. აი, აქ ეს ისე. სადმე გავაჩერებ აქ, მერე კამერას დავამონტაჟებ და ეგაა რა. იმედია გადავიღებ და რაღაც გამოვა. მოდი. მოდი უცბად ვიდეოს ვიღებ, როგორ ახ? კარგად, თქვენ? კარგად. ეხა მიცანი თუ უბრალოდ თოვლის ბაბუასთან იღებ? გიცანი. ჯიგარი. ჯიგარი. გამარჯობა. მიცანი? მიხეილი ვარ. როგორ ახარ? პაპას რაღაც საჩუქარი მოუტანე პატარა და ჯერ მივაწვი და შოკოლადი არის. და ჩემგან არის პატარა წერილი რა. როცა წავალ, მერე გახსენი და წაიკითხე წერილი. კაი? ბედნიერი შობა ახალი წელი. კარგად იყავ. მოუძებნოთ, აი აქ სხედან ხოლმე რა ბებოები და პაპები და ყიდიან ხოლმე ხან სალფეტკებს, ხან რაღაცეებს და ნახოთ. წესით ისევ აქ იქნებიან, იმიტომ რომ სულ ხედავ ხოლმე. აჰა, დავინახე. კაი. ეხა აქ კამერას დავაყენებ სადმე. არ წავიდეს, არ წავიდეს. ბებო, ბებო. ბებო. საჩუქრები მაქვს თქვენთვის. საჩუქრები. როგორ ახარ? მადლობ, ბაბო, კარგად. რა შვებით, აბა? ჩურჩხელებს ყიდით? შოკოლადები მოგიტანეთ. ძალიან გემრიელი შოკოლადი არის. მადლობ, ბაბო. ძალიან გემრიელი შოკოლადი არის. ჩემგან არის? მრავალ. ახალ წელს დაეწარე. გაიხე. თოვლის ბაბუს ხო გავარ? წერილებია? წერილი არის. მინდა რომ წაიკითხოთ რა. ოღონდ როცა წავალ. კაი? თქვენც გადმოგცემთ და როცა წავალ წერილი წაიკითხეთ. კი ბატონო, კი ბატონო. კარგად აბა. ბედნიერი შობა ახალი წელი. კარგად იყავით. აი. გავიდეთ ეხლა ძველ რუსთავში. იქ მერიასთან მივიდეთ, დარწმუნებული ვარ ბევრი პატარა შეგვხვდება და პატარებს დაურიგოთ ჯერ აქეთ შოკოლადები. აუ ბიჭო, ძალიან მაგარი აჩქარება აქ. აი თორქი ძალიან მაგარი აქვს, 10000 ბრუნი აქ წარმოიდგინეთ და აი ეს ყველაფერი იგრძნობა და უმაგრესი შეგრძნებებია რა, მაგრად ასწორებს. კიდე მაქვს რაღაც ნაწილები დარჩენილი, კიდე უნდა გავუკეთო, მაგალითად რადიატორის ქავერი უნდა დავაყენო ახალი. ამიტომ მიყვარს რუსთავი. არის საკმარისი სივრცეები, დიდი გზები, პარკინგზე პრობლემა არასდროს არ გექმნება. აუ ბიჭო, ძალიან მაგარი. ძალიან მაგარი შეგრძნებებია. აუ, იცი ვინც ახარ? აბა ვინა ვარ? ის ახარ იმ ვლოგებს იღებ ხოლმე, ტყეში გადარჩინა. აუ, ჯიგარი ხარ, რანაირად მიცანი იმაზე? აუ, ჯიგარი ხარ, ჩაარტყე. სახელი დამავიწყდა პროსტა. მე ვარ მიხეილ ფეიქრიშვილი და Discovery მე არის ჩემი არხი რა. ეს ერთი შოკოლადი შენ? აჰა. აი, ჯიგარი, პირველ ნახე სანტა მოტო. მართლა? მიდი ჯიგრები ხართ. მოდი ბიჭებო, ის შოკოლადები მოგცეთ. უყურებთ YouTube-ს? Discovery-ი ხო არ იცით? Discovery-ი. თავგადასავლებს ვიღებ ხოლმე. ნახეთ მერე და ვიდეოშიც მოხვდებით რა. მაგრად იყავით. ეხლა წავიდეთ, ერთი ეკლესია გვაქვს და იქ ეკლესიასთან უეჭველი იქნება რა. უეჭველი იქნება ვიღაც და იქაც გავახაროთ. ჩვენს დავიმუხტოთ დადებითი ემოციებით. წავედით. აჰა, დავინახე. გამარჯობა, როგორ ახართ? შობა ახალ წელს გილოცავთ და ჩემგან ეს არის შოკოლადი. ძალიან გემრიელი. გამომართვით? აქ არის წერილი. საახალწლო წერილი არის, მოკლედ მე დაგიწერეთ რა. და როდესაც წავალ, მინდა რომ წაიკითხოთ. კაი. როცა წავალ, მერე გახსენით. კაი. კაი, რუსთავშიც ვიღაცებს დაურიგეთ და ეხა უკვე წავიდეთ თბილისისკენ. მოვძებნოთ მოხუცები. ალბათ მეტროებთან გავალ, იმიტომ რომ მეტროებთან უფრო იქნებიან და საკმაოდ სიცივე არის, მაგრამ იმდენი რაღაც მაცვია, რომ ეს სიცივე ვერაფერს ვერ მიშვება რა. ვინც მათხოვა ეს ჩაფხუტი არის ჩემი მეგობრისა ძალიან კარგი ადამიანის, რომასი. ძალიან მაგარი მოტო ყავს. პლუს ამას გააკეთა არხი, როგორც იქნა ძირითადად TikTok-ზე აქტიურობდა ხოლმე. ასე რომ მისი არხის ლინკი აღწერაში იქნება. გადავიდეთ, დავანახოთ ცოტა მხარდაჭერა რომასაც და ერთადაც წამოვა ვიდეოები. ჩემი გეგმაა რომ წავიდეთ ორბელიანის ბაზარზე, სადაც ჩემი ბიზნესი გაიხსნება ძალიან მალე. იანვარში ეს იქნება ტკბილეულობა, ისეთი ტკბილეულობა, რომელიც ჯერ აქ არ გაგისინჯავთ და აი უგემრიელესი რაღაც იქნება რა. მივიდეთ იქაც, გაჩვენებთ ადგილს, სად იქნება, რა იქნება, როგორ იქნება და ასევე ამ ბიზნესის Facebook და Instagram გვერდებს დავურთავ აღწერაში. გადადით მეგობრებო, ვინც ხართ მიჭერთ, გამოიწერეთ ის გვერდებიც, იმიტომ რომ ბევრი სიახლეები გელოდებათ იქ რა. დაახლოებით 45 დღეა ვიდეო არ დამიდია, რაც ძალიან ცუდი შედეგია, მაგრამ ერთი მიზეზი ის იყო, რომ ქვეყანაში განვითარებული მოვლენების გამო არ ვდებდი. მანამდე დუბაიში ვიყავი, არა და რა მაგარი ვიდეოები ჩამოვიტანე, იცი, დუბაიში ვიყავი, მალდივებზე ვიყავი, გიგანტურ თევზზე ვითევზავე ოკეანის თევზზე. ვისაც თევზაობაც გისწორდება და თავგადასავლები, ძალიან მაგრად მოგეწონებათ. პლუს ამას ვეშაპთან ვიცურე და აუ ისეთი მაგარი გამოცდილებები მივიღე, რომ არ ვიცი, აი საუკეთესო გამოცდილებები იყო, რავი, ჩემთვის ძალიან მაგარი წელი აღმოჩნდა ეს წელი, მოკლედ რომ შევაჯამოთ. და ვიმედოვნებ, რომ 2025 წელი ჩემთვისაც და არა მარტო ჩემთვის, ასევე თქვენთვისაც ძალიან წარმატებული, შედეგიანი, ნაყოფიერი და ბედნიერი იქნება რა. მინდა გავიღვიძოთ უკეთეს საქართველოში და ყველანი ვიყოთ კარგად, ბედნიერად და წარმატებულები. ეგ არის და ეგ. რა ვარ შობა ახალ წელს რო. კაი ბაიკი. ბლოგერი ხარ? ხო. აა, ფეიქრიშვილი. ფეიქრიშვილი, კი ბატონო. ჯიგარი ხარ ძმაო, ჩემთვისაც. ცოტა სხვა ფერებში ყავდა, ხო? ანუ შავი ყავდა, მაგრამ რაღაც ნაკლეკები ქონდა. აა, აქ მქონდა YouTube-ის ლოგო. YouTube-ის ლოგო და რაღაც და პროსტა ირანელმა რო დამარტყა თუ გაიგე ეგ ამბავი. მაგის მერე მომიწია თავიდან შეღებვა და ჯერჯერობით ლოგო აღარ მაქვს რა. გაიხარე ძმაო. მაგრად. ასევე, ასევე. გამარჯობა ბებო. ბედნიერი შობა ახალი წელი. ეხლა გაჩვენებ ჩემს სივრცეს, სადაც ჩემი ბიზნესი გაიხსნება უკვე ძალიან მალე. მოკლედ აი ეს სივრცე არის, რომელიც გაიხსნება ძალიან მალე, იქნება ისეთი გემრიელობა, რომელიც ჯერ საქართველოში არ არის და დარწმუნებული ვარ, ძალიან მაგრად მოგეწონებათ რა. ამას გავაკეთებ ძალიან ლამაზად ყველაფერს, აქ დადგება შოკოლადის ფანტანი, ვიტრინები და აი არ მინდა კიდე ჯერ არ ვიძახი რა კონკრეტულად რა იქნება, მაგრამ დამერწმუნეთ, რომ ძალიან მაგარი რაღაც იქნება რა. ეხლა წავიდეთ და ეს შოკოლადები ესე რომ მეჭირავს, პატარა ბავშვები მოვძებნოთ და იმათ დავურიგოთ. გილოცავ, ქართული არ გესმის ალბათ, მაგრამ გილოცავ. ახლა ხმას მოგასმენინებ და ქოქვის ხმას. ესეც გადავიკიდე. აქ გვაქვს შოკოლადები და საცობში დაურიგებ ხალხს. აუ, გაისროლა მაგარი ბოდიშს გიხდით ხალხო. მივდივარ ჭავჭავაძეზე და ჭავჭავაძეზე საცობში, წესით საცობი იქნება და დავარიგებთ. ბიძი, ფრთხილად. ვაიმე დედა. ვაიმე, იმენა დავიმტვერით. დააგე ტრასა რა, რა ქვაფენილი მეღადავე ბიჭები. რა ლამაზია ნახეთ რა. ეს განათება და რაღაც ძალიან ლამაზად არის. აჰა, წითელი გვაქვს და აი ამას მივცეთ.. ბედნიერი შობა ახალი წელი. ჰოუ ჰოუ ჰოუ! დღეს სანტა ვართ მეგობრებო. ერთი ძალიან კარგი საქველმოქმედო ვიდეოს გადაღება მინდა. სამწუხაროდ არ იყო რა ისეთი აქტიურობა, Facebook page-ზე დავდე და კიდე სტორებზე და ერთმა არავინ არ გადააზიარა, ნუ რა გამიტყდა, მეწყინა რა, რა პონტია, ამდენი მეგობარი მყავს და მე ხო არ ვითხოვ რომ რაღაც თანხა ჩამირიცხეთ ხო რა. გააზიარე ელემენტარულად, რომ იქნება ვისაც აქვს იმან ჩარიცხოს ხო? მაგრამ რავი, არა და აი ეგ ძალიან მაგრად მეწყინა. მოკლედ, იქიდან გამომდინარე რომ ძალიან აცივდა, აი ძაღლები ძალიან მეცოდებიან ხოლმე რა, მინდა ჩემი ხელით, თან ხეზე მუშაობა ძალიან მაგრად მიყვარს, ჩემი ხელით გავაკეთო ძაღლების სახლი, ერთი 10 ცალი მაინც და განვათავსო ქუჩებში და პლუს ამას საჭმელი ისა ესა და აი იქით იყინებოდა ერთი ძაღლი. და ეგეთი ვიდეო გადავიღე. თუ ვინმე გვერდში დამიდგებით მომეხმარებით, ხო ძალიან კარგი. თუ ვერ შეძენით მოხმარება, არა უშავს მაგაზე თქვენ არ იდარდოთ. გამოვყოფ მაინც თანხას და მაინც გავაკეთებ რა ამ ყველაფერს. სპონსორი რომ მყავდეს უკეთესი იქნებოდა, უფრო გამიმარტივდებოდა ჩემი იდეების განხორციელება, მაგრამ სამწუხაროდ ჯერჯერობით სპონსორი არ მყავს. ეს ის ადგილი არის სხვათა შორის, სადაც დამამტვიეს. აი ზუსტად ეს ადგილი. აქ ვარჩევდი საქმეებს და იმენა სანტა ვარავსკოი ვიყავი ჩვეულებრივ. აი აქ საცობი არის, შეიძლება ვიღაცა გავახაროთ. ბედნიერი შობა ახალი წელი ძმაო, ერთ სახლს კიდე მოგცემ. აქ გავჩერდეთ ცოტა ხანი. შევისვენოთ და გავაგრძელოთ მერე ჩვენი სამუშაოები. ცოტა ხანი დავასვენოთ მოტო. მიცანით? არა, ხან არ. ეს რა არის? ბედნიერი შობა ახალი წელი. ტკბილეულია ძალიან გემრიელი. საიდან უმეცნე, აბა ვინ არის? საიდან გეცნეთ და აქ მოდივარ ხოლმე ხშირად. აი იმ მოტოთი ერთი ორჯერ კი მითხარით როგორ ხმაურობო, მაგრამ ხო, ცოტა ხმაურიანი ვარ, მაგრამ არა უშავს. ოთხი შარვალი მაცვია. 7 რეიტუზი. 60 ნასკი. როგორ შეიძლება რომ ეხლა შემცივდეს? საჩუქარი მაქვს თქვენთვის. კაი ხართ. ბედნიერი შობა ახალი წელი. მცირედი საჩუქარი მაქვს საახალწლოდ. მოიცა მოგაწვი ეხლავე. მოიცდიან, არა უშავს. აბა რა საშვები ეხლა სანტას არ უნდა დავუთმო მაგის დედა არ აქ ცხენია. მე არ მახსოვს შენ ეხლა ისე ცუდად მოიქე შენ საჩუქარს ვერ მიიღებ. თოვლის ბაბუ გაანაწყენე ძმაო. არ შეიძლება ეგრე. აი ამასაც მივცეთ ეხლა. წინა საახალწლოდ ასევე ბედნიერი შობა ახალი წელი. გაიხარე. თოვლის ბაბუ მოვიდა ბიჭო ე! ეხლა იარეთ. წავედით დედისისკენ. ნახე რა როგორ წვალობს ამას ფულსაც მივცემ, უბრალოდ უნდა წავიდეთ. გამარჯობა. მოგეხმარებით წაღებაში. თქვენ ეს ტკბილეულობა გამომართვით, მე ამას გამოგართვით. მაქ არ მოვა ეხლა. აი, ეს გამომართვით. ისინი წამოვიღოთ? არა, არ იწვალოთ, არ წამოიღოთ, მე წამოვიღებ. ბიჭო, რამ სიმძიმეა მე ძვლის მომაქვს, წარმოიდგინე და მოკლედ რა, როგორი წვალება ვუწყეთ რა. გაიხარე ბებო, გაიხარე. ბებო, ამ სიმძიმე რო არის, როგორ ზიდავ? გამარჯობა. ძალიან გემრიელი შოკოლადი არის და მადლობა ჩემო კარგო. და ეს არის. მიირთვით, მოგეწონებათ ნამდვილად. წინდებს ყიდი. გამარჯობა. როგორ ახართ? როგორ ახართ? კარგად. პატარა საჩუქრები მოგიტანეთ. აბა რა მოგვიტანეთ? ისეთი არაფერი. წერილი არის რაღაც ჩემგან, მე დავწერე წერილი და რო წავალ მერე გახსენით, უბრალოდ მერე წაიკითხეთ. თქვენც. ახალ წელს სულ სიხარული, ჯანმრთელობის განათლების ასევე. დაგლოცოთ. ბედნიერი შობა ახალი წელი რა. კარგად იყავით. მაგარი ბიჭი ხარ როგორ. ვინმემ არ აგვაკაპოტოს აქ. აი ეხლა მოვედი სპორტის სასახლესთან და ვცდილობდი რომ აქ მენახა ვინმე, მაგრამ სამწუხაროდ არავინ არ არის რა. არავინ არ არის. მოიცა, ეს ვინ არის? ეს ვინ არის? რომ სრულიად შემთხვევით გადავიკვეთე რა. როგორ ახარ? რავი, ისე როგორ ხარ? კარგად. სრულიად შემთხვევით გადავიკვეთე. მე და რომა, რომელზეც ვსაუბრობდი ვიდეოს დასაწყისში, ეხლა რადგანაც ესე სრულიად შემთხვევით გადავიკვეთეთ, ერთად წავალთ და დავარიგებთ ის ბოლო მორჩენილი შოკოლადები და ფული რაც გვაქვს, რუსთაველისკენ ავიღოთ გეზი, რა სიტყვი? დავაი, დავეშვათ. რომამ შენიშნა მოკლედ ერთ-ერთი ბებო, რომელიც აქვე გადასასვლელთან ახლოსვე იჯდა. აი იქ არის და წავალთ ეხლა და გავახარებთ რა. არ ვიცი რამდენად მოახერხებს ამ წერილის წაკითხვას, მაგრამ ვცადოთ. ბებო, გამარჯობა ბებო. გამარჯობა. ეს შოკოლადიც მოგიტანე. ეს არის წინასაახალწლოდ წერილი. მე დავწერე წერილი, მოკლედ მინდა რომ მოგილოცო და როცა წავალ მერე გახსენი, კარგი? კარგი, რო წავალ მერე გახსენი. აი. ერთი კიდე უნდა მივცე. აუ, როგორ გაუხარდა ბიჭო? ძალიან მომენტებში ატირდა მე მგონი და კი, ატირდა კიდევაც და მერე პირჯვარიც გადაიწერო, იმიტომ რომ აი დარწმუნებული ვარ ძალიან მაგარად გაახარე რა. ნახე რა, საყვარელი. აი, წავიდეთ შემდეგ ლოკაციაზე. დავაი, დავეშვით. აუ, ცოტა ისეთია, თან სევდიანია, თან ბედნიერი ვარ, თან რაღაც არ ვიცი რა. მოკლედ წეღანაც ვიძახდი და აი ეს ისეთი ხალხი არის, ვისაც დახმარება რეალურად ჭირდება და თუ ვინმეს რამე გვექნება, უნდა დავეხმაროთ აუცილებლად რა. შეიძლება 1000 ადამიანი მოვიდეს ესე ახალგაზრდა იყოს და შეეძლოს შრომისუნარიანი იყოს, მიხვდით? რავი, აი მაგათაც დავეხმაროთ, მაგრამ ამათზე ძალიან გული მტკივა, მართლა ვერაფერს რო ვერ აკეთებენ. ამო წავიდეთ, წავიდეთ. აუ, ეხა აქ რო არ შევიდე ჩინურ რესტორანში და რამე არ გადავიტყა, მოვკვდები მშიერი. თოვლის ბაბუასაც უნდა. ჭამა ეგრე კი არა. მიხეილა ის ნო მორ სანტა. ეხა ამას გავიხდი და გადავალ ცუცპად ჩემ საყვარელ რესტორანში რაღაცა შევჭამოთ, თორემ ცუდად ვარ უკვე, მეც ხომ მჭირდება ენერგიები. მერე გავაგრძელებ დარიგებას რა. აი ეს არის ჩემგან წერილი საჩუქრად. მერე გახსენით. მადლობა. მაგაში თანხაც არის რა და არ გადააგდოთ და რაღაც. თანხაც არის. კარგად იყავით. ბატონო სანტა, დამიცადე. ბატონო სანტა, თუ შეიძლება დამიცადე. ციგები არ გაქვს, მოტოზე ვზიხარ. მე არ გავასწრებ, პანდას კი. თავი დამადე, ნუ იგრუზები. ერთი დამილაიქე, კაცო. ერთი, ან გადააზიარე, გამოიწერე, ან რავი, რამე ქენ. რა პონტი არის, იცი? ეხა განაგაყვედრი. აა, უბრალოდ რავი, აგერ სანტა მიდის წინ რა, ლაიქი არ ეკუთვნის ამას მაინც. მე მგონი ჯობდა მარცხნიდან ავლა გვერდის, მაგრამ ბატონო სანტა თუ დააპირეთ აქედან წასვლა, წავიდეთ. ვა, ეს რომელმა კეთილმა იმად ჩამოუღო, რა ქვია. ალბათ ხშირად იყურებოდა სარკეში და მაგიტო ჩამოუღო. კეთილმა ადამიანმა, ჩვენმა რაიდერმა ალბათ. ასწორებ ხო? სანტის გაცნობა დუბლი 3. ეს არის ადგილი. გამარჯობა. თქვენი სახელი? მიხეილა. დიახ. ეს არის ადგილი, სადაც დავამტვრიეთ. მართლა? ფუი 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 ფუი. არ მოხვიდეთ. ამ ადგილას დაამტვრიეს, არ მოხვიდეთ. ვერ მოყვები. სად მაქვს მაგდეთ ცხენები? ბატონი სანტა ყავს არალეგალი. ხალხო, არ გადახვიდეთ და არ გამოიწეროთ მისი არხი. იმიტომ რომ აი არ ღვევს უკვე არ ღვევს. არა, არ ღვევს, მაგრამ დავუშვათ რომ არ ღვევს. ხო და გადადით და მაინც გამოიწერეთ. ვა, ხურხუნები? ხო, ჩემი ძმა გლოვერი. სო, ეხლა ვეღარ გაძვრები, მე კი არ გამიშვებს რომ გავიდე, მაგრამ ჰა? აბა გაძვრები, მიდი, აბა გაძვერი, გაძვერი, მიდი. წადი გაძვერი. ოჯა, ხრუხუნა. ახალი ნიქნეიმი აქვს. ჩვენს მიშოს ქვია ხრუხუნა. რატო არ ვიცი? არა, ვიცი. ის რა ქვია, ხრუხუნებს მოტო და იმიტომ. გევნებით, არ გამოიწეროთ ამისი არხი, არ ღვევს ყველაფერს. აბა ნახე. მაგას ვერ დაინახავ და მე დავეფარე. კაი. მაგარია. მინდა რომ შეგაწყვეტინე ბოდიშ გიხდი. საახალწლოდ უგემრიელესი შოკოლადია და წერილი მაქვს საახალწლოდ. ხო, როგორ წერილი? ეს წერილი უბრალოდ როცა წავალ, მერე წაიკითხეთ. რა უნდა ეწეროს ეხლა აქ ისეთ? მინდა რომ წაიკითხეთ. კაი რამე წერია. აბა, მრავალ შობა ახალ წელს. ძალიან ბედნიერი ვარ, დადებითი ემოციები თავისა, იმიტომ რომ რა, მიხარია რა, სასიამოვნო შეგრძნება არის, როდესაც ადამიანს უყურებ, უხარია და ეს სიხარული გამოწვეულია სწორედ შენ გამო რა. მსგავსი ტიპის აქტივობები, საქველმოქმედო გასვლები აუცილებლად გაგრძელდება. თუ თქვენ გვერდში დამიდგებით ამ ყველაფერში, ერთად ძალიან კარგ რაღაცეებს გავაკეთებთ რა. ჩემი YouTube არხის სახელით მე სტანდარტულად გამოვყოფ ხოლმე რაღაც გარკვეულ თანხებს და ასევე ჩემი ანგარიში მითითებული იქნება აღწერაში და ვისაც რისი საშუალება გექნებათ, 18 პლუს გულისხმობ რა თქმა უნდა, იმათმა ჩარიცხეთ მეგობრებო და ერთად გავახარებთ ხოლმე, დარწმუნებული ვარ, ბევრ ადამიანებს და ასევე ჩვენს ოთხფეხა მეგობრებს, იმიტომ რომ შემდეგ ვიდეო ზუსტად მაგათზე იქნება რა. ავაშენებთ სახლებს და შევუშვებთ ჩვენს ოთხფეხა მეგობრებს. დაგემშვიდობებით ეხლა ნელ-ნელა და დაგიბრუნდებით შემდეგი კიდევ უფრო მაგარი ვიდეოთი.